როგორც ქალს ხელს გიშლით ეპისკოპოსის სტატუსი, აი მაგალითად რა გეკრძალებათ? შეიძლება მაყურებელი ძალიან გაოცნდეს, როცა გაიგებს, რომ ქალბატონი რუსუდანი არის გათხოვილი. კი, გათხოვილი ვარ, ყავს ორი შვილი. ეს შეიძლება? ეს შეიძლება და პროტესტანტულ ეკლესიებში ღვთისმსახურებს ყავთ ყველა საფეხურზე, შეუძლიათ ყველა ხელდასხმაში, შეუძლიათ იყვნენ დაქორწინებულები, შეუძლიათ დაუქორწინებლებიც იყვნენ ხელდასხმაში და მერე დაქორწინდნენ, ანუ ეს სხვა. თქვენ გახდით ჯერ დაქორწინდით და მერე გახდით ღვთისმსახური? შეიძლება, არასდროს ვერასდროს წარმოვიდგენდი, რომ ღვთისმსახურს კითხავდი, რომ ეამბნა ჩემთვის მისი სიყვარულის ისტორია და შეიძლება კითხოთ? ხო, რადგანაც არ შეიძლება. საკაიცანით მეუღლე. მიხეილი მუშაობდა გამომცემლობაში, სადაც იბეჭდებოდა ჩვენი ეკლესიის წინამძღოლის მალხასონგულაშვილის ბიბლიური მოთხრობები. ის ბაბტისტია? ჩვენი ეკლესიის წევრია, ჩვენ მეუღლეც ისიც ბაბტისტია, თუმცა როცა დავქორწინდით, ის იყო ჩვეულებრივი მართლმადიდებელი ადამიანი იყო. და როგორ მოხდა, რომ შემდეგ ის ბაბტისტად მოინათლა? ერთხელ წასული იყო, ეკლესია გასული იყო, ნათლობა იყო, თვარცდები ჟინვალში იყო ნათლობა. მე მაშინ პატარები მყავდა და სახლში ვიყავი. და ესეთი საეკლესიო დღესასწაული იყო. დინარეში ნაცლობა რომ დაბრუნდა ჩემი მეუღლე, მომიტანა ჩანთა. ჩავიხედე და სველი ნაცლობის სტანისამოსი იყო ჩანთაში, ასე რომ ასე გავუშვი მართმადებელი და დამიბრუნდა ბაპტისტი. მე უფრო რუსუდანი დამეძახეო, ასე მთხოვეთ და მეც ასე მოგმართავთ. ესეთი კლასიკური სიყვარულის ისტორია გქონდათ? ჩვეულებრივი 90-იანების გზღუდავთ თქვენი სტატუსი, თქვა უფრო მოკრძალებული უნდა იყოთ, უფრო სადაც უნდა გეცვათ, გაქვთ თუ არა უფლება გესვათ მაკიაჟი, იაროცა პარიკმახეროში, აი ესეთი ძალიან უბრალო რაღაცები მაინტერესებს, მაგრამ ძალიან მაინტერესებს როგორც ქალს. გეცვათ მოკლე კაბა, ქუსლიანი ფეხსაცმელი. ქუსლიანი ფეხსაცმელი არასოდეს მცმია. რატომ? ვერ დამდიოდი და. ხოლო ამიტომ. ხოლო ამიტომ. ანუ რასაც თქვენი ხმა მეკითხებით, ანუ ამას გეკითხებათ ყველა ალბათ. ამას ეს აინტერესებს ყველას ნამდვილად. ესეც აინტერესებს. საინტერესო, იმიტომ რომ ვცხოვრობთ ისეთივე ცხოვრებით, როგორც შეუძლია იცხოვროს ნებისმიერმა ჩვეულებრივმა ადამიანმა. ერთადერთი აკრძალვა, რაზეც შეიძლება თქვა, რომ აი ამაზე ალაპარაკე, ეს არის რომ არ გიყვარდეს, ეს აკრძალულია. დანარჩენი რაც ჰარმონიული ურთიერთობების ფარგლებში ჯდება, ეს არის ძალიან ჩვეულებრივი რამე, არც და არ არსებობს ჩამონათვალი. ამიტომ შეიძლება გეკეთოთ წინ საფარი, უმზადებდეთ მეუღლეს და შვილებს საუზმეს, მე მიდიოდეთ სალონში, ვიკეთებდეთ მანიკურს და თმებს, მაკიაჟს, გეცვათ ჯინსები, ეწეოდეთ სიგარეტს და მე მიდიოდეთ ეკლესიაში, იცვამდეთ ანაფეროს და ატარებდეთ წირვას, ანუ ხო, არა, სიგარეტსაც არ ვეწევი, მაგრამ დანარჩენი ჩვენი ეკლესიის მიდგომა რო გითხრათ, აკრძალვა არ არსებობს, ჩვენ მრევლში არიან წეველი ადამიანები, მაგრამ შეიძლება თქვენთვის არავის უთქვავს, არ შეიძლება შენთვის სიგარეტის მოწევაო. უბრალოდ არასოდეს მომწევია, ეს არის და ეს. ანუ ჩემი პირადად მე ვარ ღვთისმსახური ისეთი ეკლესიისა. ისეთ ღმერთს ვქადაგებ, რომელშიც არავინ დაზდებს არავის აკრძალვების ნუსხით. აბატიათ, რომ ძალიან ჩაგეძიეთ, უბრალოდ მართლა ძალიან საინტერესო ალბათ. განქორწინება შეიძლება თქვენთვის? არც ეს არის კრძალება. არაფერი არის კრძალება, ხო? და სხვა რომ შეგიყვარდეთ? რა გითხრათ? მე ჩემი მეუღლეს ვუთხარი რომ მეყარებოდა, ვიდრე სიკვდილი არ გაგყრიდეს და ჩემთვის სერიოზული იყო ის რაც თქვი. და განაიმიტომ არ შემიყვარდება სხვა რომ ვინმე მიკრძალავს ამას. უბრალოდ ეს ადამიანი ძალიან მიყვარს და ვერ წარმომიდგენია სხვა შემთხვევა. Thank you.
მეგონი მამა მოვიდა მე მაინც მქონია რომ ძალიან თამამი ქალი ხართ. ეს არ არის ადვილი. და მგონია რომ დინებისაც წინ აღმდეგოთ ცურავ. მე მარტო არ ვცურავ და ამიტომ საწინააღმდეგოდ მომავალი ტალღები ეგრე ძალიან არ მეხეთქება. მაგრამ ხომ გეხეთქებათ? მაგრამ ნუ მეხეთქება, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და არის თავარი სირთულე. თქვენ ისიც ხომ გესმით რომ ამ გადაცემას არაერთგვაროვანი რეაქცია მოყვება. მზად ხართ ამისთვის. მეც გამკითხავენ თქვენთან ერთად და დამადანაშაულებენ სხვა აღმსარებლობის პროპაგანდაში. პროპაგანდაში და ძალიან ვამაყობ თქვენი ასეთი გაბედული ნაბიჯით. იმიტომ რომ არ არის იოლი ასეთ ნაბიჯზე წასვლა. თუნდაც იმიტომაც თქვენ ახლა თქვით. რომ თქვენთვის არ არის ამ ტალღებთან შეჯახება რთული. ეს ჩემი პროფესიაა. არ არის იოლი, მაგრამ დინარის მიმართულებით მხოლოდ მკვდარ თევზებ მიდიან. რატომ მე ჩემ ერთმენა მაქვს? ხო, მაგრამ რაღაცაში ხომ მიდიხართ დინარის მიმართულების საწინააღმდეგოდ? ხო, რაღაცაში მიდივარ. ანუ მე ასე დავინახე ჩემი როლი. მე აი აქ დავინახე ჩემი ფუნქცია და ძალიან ბედნიერი ვარ რომ ამ დროს ვარ გაჩენილი, ამ ქვეყანაში ვარ გაჩენილი და ამ ეკლესიაში ვარ გაჩენილი. და ყველას თავისი ცხოვრება აქვს და თავისი ძა აქვს. ნამდვილად. ისიც რა მინდა გითხოთ, როცა ჩვენ შევხვდით პირველად ერთმანეთს იმისთვის რომ გაგვეცნო ერთმანეთი და დაგვეგეგმა დღევანდელი გადაცემა, თქვენ მითხარით ესეთი რამ, მხოლოდ ერთი მიზეზი არსებობს, რის გამოც დაგთან ხვდებით ამ გადაცემაში მივიღო მონაწილეობა. რატომ დაგთან ხვდით? იმიტომ დაგთან ხვდით, რომ ვიცი რომ პროფილს ყავს ძალიან დიდი მაყურებელი, ძალიან ბევრი მაყურებელი. ძალიან ტრადიციული მაყურებელი. და ძალიან ტრადიციული მაყურებელიც. და მინდოდა რომ ამ ადამიანებს დაენახათ რომ მრავალფეროვნება არ არის საშინელება. რომ ის რომ ამ ქვეყანაში არსებობს სხვადასხვა აღმსარებლობის, სხვადასხვა რელიგიის, სხვადასხვა ხედვის ადამიანები, ეს იმას არნიშნავს, რომ აქ არის ნაღმები ჩადებული, რომ ესენი არ არიან ადამიანები, ესენი არიან რაღაც სხვა პლანეტიდან ჩამოსულები, სხვა ქვეყნის შვილები, ძალიან ხშირად ეს ჟღერს. და მე ვენდობოდი რა ამ გადაცემის პოზიტიურ მუხტს, ვიცოდი რომ ადამიანების ნდობა შეიძლება და ამ შემთხვევაში ჩემზეც გადმოსულიყო, რომ მინდოდა რომ ადამიანებს დავენახეთ, რომ მე ვარ ერთი ქართველი ქალი. ჩვეულებრი, აბსოლუტურად ჩვეულებრივი ქართველი ქალი, რომლისთვისაც ძვირფასია ჩემი ქვეყანა, ყველა გოჯი მიწა, ისტორია. როდესაც ერთი ჩვეულებრივი ქალი არის ხოლმე პროფილის სტუმარი, ჩვენ მას აუცილებლად პატიჟებთ ხოლმე ოჯახთან ერთად. და ძალიან მიხარია, რომ თქვენი შვილები მოვიდნენ დღეს პროფილში მონაწილეობის მისაღებად. მე უფრო რუსუდანის შვილები. გამარჯობა, დოქტანტი. ძალიან სასიამოვნოა ბავშვები. და სახლში. აი რა საკეთებს? ესეთი ტრადიციული კლასიკური ქართული გაგებით ესეთი დიასახლისია? დილით რომ ერბო კორცხს აკეთებს, რომ გასაუზმოთ, არა? დილით დედამაისმაც აქტიურად არ დგება. პირველები ჩვენ გავდივართ სახლიდან, ასე რომ დიასახლისობის მეცემაც ბევრი დრო არ აქვს. მაგრამ კარგი დედა ესე. ერთად ვაკეთებ, რასაც ვაკეთებ. ხო, ჩვეულებრივი დაკავებული საქმიანი სახლში ზის, მუშაობს ძირითადად. აჰა, და დამასადეთ ხა ბავშვები არ მცალია? არა, ცალია ხოლმე, ჩვენთვის ყოველთვის ცალია. ხო, და გჭირდება ცალი. და ძალიან დაკავებულია? საკმაოდ. კი. ის რომ დედა არის ეპისკოპოსი, აი მაგალითად ჟურნალისტის შვილობა რაღაცა ცალკე თემაა, მას უნდა შეეგუა, როცა დედა მუდმივად ზის აი ამ ყუთში. ასევე ალბათ განსხვავებული სპეციფიკაა, როცა ხარ პედაგოგის შვილი, როცა ხარ ექიმის შვილი, როცა ხარ ეპისკოპოსის შვილი და როცა ეპისკოპოსი არის
არა мама, რომელიც დედა. ეს რაღაცა განსხვავებული. საინტერესო და უცნაური. ანუ ძირითადად ეძახი ხოლმე დედას. და ერთხელ მახსოვს ეკლესიაში მოვიდა ერთი ადამიანი და შემომხედა და უი, შენ დედას შვილი ხარო, ხო? ძალიან საინტერესოა, ესე ეპისკოპოსი დედის ყოძან. აი სკოლაში ბავშვები რას გეუბნებიან ხოლმე მაგალითად? რეაქცია ძალიან ისეთი არის ხოლმე, ანუ პირველად როცა ვთქვი რომ მე ბაპტისტი ვარ და ჩემი ეპისკოპოსია და პირველი რეაქცია იყო როგორ შეიძლება რომ ან სრულად მოახერხეთ ან როგორ მოხდა ესე როგორ მოახერხეთ? როგორ მოახერხეთ? კამერა? რა ის მე ნენა აუხსენი რომ ჩოლებრივი არის ქრისტიანული ის ანუ ბავშვებთან ქონდა პრობლემები ამასთან დაკავშირებით. რა ერთ ბავშვი იყო ცოტა ესეთი ძალიან ქრისტიანული ანუ სხვანაირი ძალიან რელიგიური ანუ ყველაფერი რომ მიაჩნდა რომ ცოტა გადაჭარბებული იყო ანუ რო ვთხარ ბაპტისტი მომთქი როგორ შეიძლება ეს ხო სალკე რა და რაც ესეთი სახში რომ შემოვიხედოთ თქვენთან. მივხვდებით რომ იქ სასულიერო პირი ცხოვრობს? ძალიან ცერა, ანუ ეს აკრძალვები არ გვაქვს არ ჩვენ ჩეულებრივად ჰობიც, მაგათაც მე ვუსმენ როკს ჩეულებრივად თავისუფლად. მიყვარს სკეიტბორდი და ეს ექსტრემი. არანაირი აკრძალვა არ მაქვს, უბრალოდ ცოტა დროში არ შეფერხება, რომ დრო არ მაქვს ამისთვის ბევრი. არც ვიზუალურად არის მაინც და მეც რელიგიური სახელი და ანუ შო შემხაშება აქ სადმე მოხდეთ სანამფორად ხალხში მაგრამ ეს ძალიან საჩეულებელია. ანუ თავი პრობლემა არის რომ დედა არის საქმიანი ქალი და არის ძალიან დაკავებული. ძალიან დაკავებული, საინტერესო დაკავებული და ხანდახან ჩვენ ძალიან საინტერესო სიტუაციებში აღმოჩნდებით ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყველას. იმისთვის რომ მოხვედით ჩვენთან. იმისთვის რომ იყავით გულახდილი. და რაც თავარი მოგვიყანეთ თქვენი ოჯახი და ასე განსხვავებულად მოგვიყავით განსხვავებული ქალის ამბავი პროფილში. გადადებით რეკლამის შემდეგ. კიდევ ერთი განსხვავებული ქალი გელოდებათ.